მოგესალმებით, თქვენ უყურებთ დღის სტუმარს და ჩვენი პირველი სტუმარია ლაშა ჩხარტიშვილი. მადლობა ლაშა მოგზაურობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. თქვენ რა დაინახეთ გუშინ რა მოხდა კახა კალაძესა და აქტივისტებს შორის, რაზე გაცხარდა ასე ძალიან თბილისის მერი? პირველ რიგში კიდევ ერთხელ მადლობა, დავაზუსტებ ჩემს სტატუსს, ეკოლოგი, პოლიტიკოსი, აქტივისტი, ადამიანი. არ შეიძლება რომელიმე სტატუსის მე იქ არ ყოფილიყავი, იმიტომ რომ მესამე ხელისუფლება უკვე და ჩემთვის ხელისუფლების მიხედვით არ იცვლება პრინციპები და პოლიტიკური გემოვნება. აქედან გამომდინარე, პრობლემები სამწუხაროდ უფრო და უფრო მძიმდება და რაც კახი კალაძემ და ბიზნეს ივანიშვილმა გარემოსდაცვის სფეროში ჩაიდინეს, გადააჭარბა ყველას ალბათ ერთად აღებულ წინამორბედ ორ ხელისუფლებას და აქედან გამომდინარე, გუშინდელი ქმედება, რომელიც განახორციელა ადგილობრივ მოსახლეობამ ანაზბაღის აქტივისტებმა იყო აბსოლუტურად გამართული და მიზანშეწონილი პირიქით რომ არ განეხორციელებიათ ეს იქნებოდა საწყენი, იმიტომ რომ ერთი ხელით კახი კალაძე ორი კვარტლით იქით ანადგურებს უკანასკნელ რეკრეაციულ ზონას იმ უბანში, ხოლო მეორე არა, ამ შემთხვევაში ანაზბაღს გულისხმობ და მეორე ხელით იქვე სხვა კვარტალში აშენებს სკვერს, იმიტომ რომ რომელიმე უყვარს უბრალოდ სადაც უფრო სარფიანად გაყიდის ასე ვთქვათ მიწას და საკუთარ სამშენებლო ბიზნესს უფრო განავითარებს, იქ უჩვენია კორპუსი, სხვა ადგილას უბრალოდ დასანახად და შირმისათვის და იმიჯისათვის უჩვენია რომ იყოს სიმწვანე. მე ვიტყოდი რომ კახი კალაძისა და ივანიშვილის და მათი ხელისუფლების ადგილას გარემოსდაცვას არ შევეხებოდეს საერთოდ, მაგრამ უბრალოდ მორალური უფლებაც არ გააჩნიათ. კი, ჩვენი მაყურებელი ხედავს რა ხდება ანაზბაღის ტერიტორიაზე. იმიჯზე საუბრის და მწვანე ასე ვთქვათ მიდგომაზე საუბრის უფლება არ გააჩნიათ, იმიტომ რომ ეს არის ხელისუფლება, რომელიც მოვიდა სხვათა შორის პირველად საქართველოს ისტორიაში მწვანე დაპირებები და პრიორიტეტში დაწერა რომ მწვანე უნდა ყოფილიყო მათი პოლიტიკა, როცა ოპოზიციაში იყვნენ მე მათი პროგრამის ავტორი ვიყავი მათივე თხოვნით და გააკეთა სრულიად საპირისპირო. სამინისტროს გააუქმა, მიდგომების გააუქმა, უკანასკნელ ადგილზე გადაიყვანა ეს სფერო და ყველა მიმართულებით დაარღვია. თქვენ გადავიწყდათ მილიონი დარგული ხე, რატომ? მილიონი დარგული ხე არ იყო სამწუხაროდ მილიონი და ასევე გადარჩენილი ძალიან ცოტა იქიდან, იმიტომ რომ ერთია რომ დარგო და მილიონი ნამდვილად არ ყოფილა და ალბათ ამის მესამედი იყო თუ ზუსტად არავის დაუთვლია და არც ინვენტარიზაცია ჩაუტარებია და რამდენი გადარჩა ეს არის სამწუხაროდ ალბათ მეათედი მეოცე და კიდევ უფრო ნაკლები. ამას დამატებული იგივე დიდი ჰესების ასე ვთქვათ შენებლობის აგრძალვა, რომელიც ორ თვეში დაავიწყდა და დაიწყეს მათი მშენებლობა, იგივე ქალაქის და ესე იგი გამწვანებული ტერიტორიების აღნუსხვა, საზღვრების დადგენა, გაფართოება დღეობით თბილისში კიდევ და კიდევ მცირდება გამწვანებული ტერიტორიების ასე ვთქვათ მასშტაბი და თუნდაც რომელიც სტატისტიკა გავიხსენოთ, ერთ-ერთი ასე ვთქვათ რეიტინგის მიხედვით, რომელიც შარშან გამოქვეყნდა საერთაშორისო კვლევითი ორგანიზაციის მიერ, საქართველოს არის ბოლოდან მეორე ადგილზე ჰაერის დამენძურებასთან დაკავშირებული სიკვდილიანობით, ჰაერის დამენძურების მაჩვენებლით სერბეთის შემდეგ და ეს არის იმ ხელისუფლების პირობებში მიმოვარდა, რომელიც ამბობდა რომ უნდა ყოფილიყო მწვანე. ამ ხელისუფლებამ გარემოსდაცვის სამინისტროს მოკლა, მერიის მიმართულება შესაბამისი, რა თქმა უნდა, მხოლოდ აბრად გადააქცია და აი ამგვარი პიარ ღონისძიებად გადააქცია. და მწვანე და პარტიას მიაკლა და დააკლა ზედ. ამ შემთხვევაში ეშმაკის ადვოკატის როლს ვიქამშებ. აი, როცა დაბინძურებაზე ვსაუბრობთ, ჩვენ ვნახეთ როგორ გაიწმინდა ერთის მხრივ ქალაქის თქვა წყნეთიდან მაგალითად რომ გადმოგვეხედა ჰაერი, მაგრამ კორონავირუსი ივანიშვილმა გაავრცელა. არა, მაგას არ ვამბობ, ეს ვნახეთ უბრალოდ შედარებისთვის მომყავს ეს მაგალითი და მეორეს მხრივ თბილისის მერმა კახა კალაძემ ელექტრონული სკუტერები შემოიყვანა თბილისში და ეს რატომ არ უწყობს ახლა ხელს ჰაერის გაწმენდასა და არ დაბინძურებას ასე ვთქვათ. კახი კალაძის მორიგი უდიდესი კრახი. ყველაზე სამარცხვინო მერი. მე ყველა მერთან ოპონირებდი და წინამორბედობაში ვიყავი და ამის გამო დაკავებულიც ყოფილი ვარ წინამორბედი ხელისუფლების დროსაც, მათ შორის ეკოლოგიური საკითხების გამო. მაგრამ ასეთი მასშტაბის ეკოდანაშაულებები თუნდაც რასაც ხედავთ დიღმისშალაში და ასეთი უტიფარი მოქმედება სამარცხვინო წრულმახულიგნური რაც გუშინ ჩაიდინა კახი კალაძემ საკუთარ დანაშაულებრივ დაჯგუფებასთან ერთად მე არ მინახავს არავის პირობებში. რაც შეეხება სკუტერებს. სკუტერების და გუშინდელი სკვერის გახსნას და ყველა მსგავსი ასე ვთქვათ წვანე გამოხტომა მე ასე დავარქმევდი არის მხოლოდ და მხოლოდ ერთმანეთთან დაუკავშირებელი ქმედებათა კასკადი, მხოლოდ და მხოლოდ პიარი და მეტი არაფერი, იმიტომ რომ კონკრეტულად სკუტერზე ვისაუბროთ კი ბატონო, გამწვანებაზე ასე თუ ისე ვისაუბრეთ, თუმცა ბევრია სასაუბრო. დაუბრუნდებით მაგ თემასაც, უბრალოდ ახლა სკუტერები, რომელიც საათში ღირს ყველაზე ძვირ ტაქსზე უფრო მეტი ქვეყანაში, რომელიც არის სოციალურად უმძიმეს ვითარებაში და ერთ-ერთ უკანასკნელ ადგილზე, მათ შორის პოსტკორონა პერიოდში და მანამდეს, უბრალოდ არის სამარცხვინო და მეტი არაფერი. კახი კალაძე კონკრეტული ბიზნეს კომპანიის ლობისტია, პიარ მენეჯერია მათი თუ მერი ვერ გავიგეთ, იმიტომ რომ ამას არანაირი შემხებლობა არ აქვს. კომპანიას გულისხმობთ სკუტერები შემოიყვანა. თემურ გულავაზეა თუ არ ვხსნები საუბარი, რომლის კომპანია არის ის, რომელიც სკუტერების გაკეთებას არის დაკავებული. დასწრებით იცით ამის შესახებ თქვენი ინფორმაცია? აუარკვია თემურ გულავას, ასე ვთქვათ, ამის შესახებ თემურ გულავა არის ცნობილია ამ აჭარაბეთის და ასე შემდეგ კაზინოების მებატრონე, რომელიც ყველა ხელისუფლებასთან მეგობრობდა, დღეს კაც კიდევ უფრო გააფართოვა, ასე ვთქვათ, საკუთარი ბიზნესი. თქვენ დაზუსტებით იცით, რომ კახა კალაძე უგულავას ლობისტი არის, ასე ვთქვათ, მისი კომპანიის? რა გამოდის? ტაქსები ისაც არ უნდა შემოეყვანა ეს სკუტერები, მაშინ გამოვიდოდა რომ მისი ლობისტი არის და ასე ერთი ხელის მოსმით ამის მტკიცება არ შეგვიძლია.
იმიტომ რომ ტაქსები გავიხსენოთ, ესეც სხვათა შორის იქაც კაზინოების რეკლამებია ძირითადად. ძალიან გადაარებინა ადამიანებს, ბევრს დააკარგინა უკანასკნელი შემოსავლის წყარო და ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი და პრინციპში სამწუხაროდ თითქმის ერთ-ერთი, ვინც ამაზე ვიბრძოლეთ, მაგრამ ტაქსის სისტემა თავად უკან დაიხიეს ნაწილმა და იქაც ნახეთ კაზინოების რეკლამა იმ ქვეყანაში და იმ ხელისუფლების პირობებში, რომელიც მათ აგრძელოს ასევე პირდებოდა. რეკლამა ეხლა რატო არის ვთქვათ პრობლემა? თემურ გულავასთან არის დაკავშირებული და იქიდან გავდივარ, ასე ვთქვათ, უკვე სკუტერებამდე, ცოტა შორიდან მოუვარე. სკუტერები შემოიყვანა ერთმა კომპანიამ, მე არ ვიცი, რამდენად ხელს უშლიან თუ არა სხვებს, რომ ასე ვთქვათ, იყვნენ კონკურენტები, მაგრამ ან ფასით თუ რომელიმე კონკრეტული კომპანია exclusive flows, ხო, აბსოლუტურად რეალობა ასეთია. 22 ლარად აკირევებს სკუტერს, ეს არანაირ კავშირში არ არის, არც ხაერის გასუფთავებასთან, არც გარემოს გაჯანსაღებასთან და არც ეკოლოგიურად, ასე ვთქვათ, გამართლებული ტრანსპორტის მასშტაბებთან. იმიტომ რომ ეს არის შემოიყვანეს სკუტერები. კონკრეტული ბიზნეს ინტერესია კონკრეტულ კომპანიას, რა კავშირია კალაძესა და თემურ გულავაშოვის მაქვს ეჭვი, რომ შეიძლება იყოს კორუფციული კავშირები განსაკუთრებით ტაქსებიდან გამომდინარე, მაგრამ ეს ყოველთვის და არაფერი დასაბუთებული. მერის საქმე არანაირად არ არის კონკრეტული კომპანიის რეკლამებში გადაღება, არ ვიცი ამაში ხონორას თუ იღებს, იმიტომ რომ არანაირი ეფექტი მასშტაბიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ძალიან ძვირია ამ ელექტროსკუტერებს ქალაქის ატმოსფერული ხაერის გაჯანსაღების და გასუფთავებისათვის არ გააჩნია. ქალაქისთვის მნიშვნელოვანი იყო საზოგადოებრივი ტრანსპორტი პოსტკორონა პერიოდში, მით უმეტეს მნიშვნელოვანი იყო და რა ვნახეთ ჩვენ. 2 თვე უმკაცრესი კარანტინი იყო ქვეყანაში, რაც შეიძლება ნაწილობრივ გამართლებულიც კი იყო და შემდეგ ჯერ ერთი თვით გადავადება დაგვიანოსეს და შემდეგ ერთი ხელის მოსმით პრაქტიკულად ყოველგვარი რეგულაციის გარეშე გახსნეს ტრანსპორტი და თუ კი სადმე შეიძლება მოხდეს გავრცელება კორონავირუსის, ეს არის ტრანსპორტი, იმიტომ რომ თელ დედამიწაზე საზოგადოებრივ ტრანსპორტში და მაგალითად შემოიღებული იქნა თქვენც არ გინახავთ არავინ, ვინც საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილებას მაკონტროლებელი არის? არც მაკონტროლებელი მინახავს, რაც თავია ვალდებულება სოციალური დისტანციის, რომ თითო-თითოს კანონ უნდა გამოვტოვოთ, არ მინახავს, თუმცა ეს ვალდებულება შემოიღეს ტურიზმის სფეროში და მე იქ ეჭვები მაქვს, რომ რატო ესე იგი როგორ წარმოგიდგენთ, შიდა ტურისტს ავითარებენ, შიდა ტურისტს უზღუდავენ და ადგილებს უთვლიან, რომ ისედაც მიზერულ შემოსავალზე მუშაობს შიდა ტურისტს დაკავებული ადამიანები და მათ შორის მე ვითავსებ ხოლმე ამ საქმიანობას როგორც ეკოლოგი. და თუ ესე იგი მაგალითად ტური რო წავიდეს ხაზბეგში 20-ის მაგალითად 10 ადამიანი უნდა წაიყვანოს და ამ დროს ქალაქში სადაც 100-ჯერ და 1000-ჯერ მეტი ადამიანი მოძრაობს, იქ პრობლემა არ ყოფილა და არ ყოფილა საჭირო დისტანცირება და სკამების ასე ვთქვათ შეზღუდვა და პრობლემა ყოფილა ტურებში. რა თქმა უნდა აბსურდია და რა თქმა უნდა შეჩევითი მიდგომა. რო დაუბრუნდეთ ისევ გამწვანილ ტერიტორიებს. ალუბლის ბაღში ლამის ცოცხლა დავაბეტონეს, ხო? და იქაც იგივე სიტუაცია იყო დაახლოებით რაც ანას ბაღში. შეხსენებისთვის კიდევ ერთხელ როგორ ხდება ერთ-ერთი ნაგლეჯი გამწვანების, სადაც ხალხი ითხოვდა წლების განმავლობაში რეკრეაციულ ზონას და სპორტულ სათამაშო ბოიდას, რომელიც არ გააჩნიათ, ამის ნაცვლად გაყიდა ეს ტერიტორია კახალაძემ და გასცა სამშობლო ნებართვა NID ასეთი ფირმა, რომელიც სავარაუდოდ არის არქისთან დაკავშირებული და საბოლოო ჯამში მიუხედავად მოსახლეობის კატეგორიის წინააღმდეგობისა, ვფიქრობ, მათ შორის არა მარტო გაუმართლებას, არამედ კანონდარღვევითაც იქნა ეს მშენებლობა დაწყებული, მე დამაკავეს საბოლოო ჯამში და 10 ივნისს არის სასამართლო და არაუშვებს კიდევ ვიждები მე-14 იქნება სამი ხელისუფლების პირობებში, ასე ვთქვათ, ეს პატიმრობა თუ პატიმრობი დასრულდა, მაგრამ ღირს, იმიტომ რომ გარემოს დასაცავად ბრძოლა ბევრ შეიძლება ეს არ ესმოდეს მშიერ ქვეყანაში, შეიძლება აი უცხოებოდეს. არის სისხლის გადარჩენისთვის ბრძოლა, იმიტომ რომ მასობრივი მკვლელობის თოლფასია გარემოს დაბინძურება და ჰაერის მაგალითზე მოიყვან. ყოველი მეხუთე სიკვდილი საქართველოში სტატისტიკურად უკავშირდება ჰაერის დაბინძურებას. ანუ 10000 კაცი კვდება ჰაერის დაბინძურების გამო და საიდან მოდის ძირითადი წყარო არის ტრანსპორტი, რომელიც გაუმართლებია, საწვავი, რომელიც დაკავშირებულია კვლავ და კვლავ პლანეტთან, ადრე რომ საუბრობდნენ ხელისუფლებას რაღაც ინტერესები აქვს. დღეს ვის აქვს ინტერესი რომ თავისუფლებში საწვავი იაფტება და საქართველოში არ იაფტება, ხო? ეს ხო, ნუ მოცემულობა არის გასაგებია, მე მგონი მოსახლეობისთვის ყოველდღიური ისეთი საკითხია, რომელსაც ყოველდღურად აწყდებიან. ეხლა რომ გადავახვიოთ თუ ასე ვთქვათ უკან და მშენებლობებს დაუბრუნდეთ. გუშინ კონკრეტულად რა მოხდა? ანუ რა იყო მაპროვოცირებელი კახა კალაძისთვის? კიდევ ერთხელ რო გითხრათ და შემდეგ გადავიდეთ ანას ბაღზე სასწაულად. კი ბატონო, კახა კალაძეზე შეიძლება თავად თქვა, რომ მას უნდა ამირა იყოს როგორც ჩანს თბილისის, არ ვიცი, ამირების ამერეთის უფლებას აძლევდნენ თუ არა საკუთარ თავს, როცა 400 წლოვანი ბატონობა იყო თბილისში, უნდა რაღაცა ნახევრად აღმოსავლეთ ტიპის მართველი იყოს, ნახევრად მაფიოზას იმიჯი ჰქონდეს, სინამდვილეში არის პირდაპირ თქვა არ მიყვარს ესეთები, მაგრამ უდიდესი გოიმობა პოლიტიკაში რაც მინახავს, გარდა იმისა, რომ უტიფრობა იყო და დანაშაული იყო, რაც ცხოვრებაში მინახავს, რომელიმე ხელისუფლების წინააღმდეგ, ყველა წინააღმდეგ მიბრძოლია, ჩაიდინა გუში კახკალაძემ. ჯერ საკუთარი დაგეშილი კრიმინალები მიუსია ახალგაზრდებს, მათ შორის ადგილობრივ მოსახლეობას და საბოლოო ჯამში თვითონ როგორც ქუჩის ხულიგანი ჩაერთვა ამ ბრძოლაში. დღეს თუ ქართულ პოლიტიკაში ვნიმე არის გოიმი, თავარი გოიმი ქართულ პოლიტიკის არის კახა კალაძე. არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ თვითონ შემოიტანეს ჩვენ ლექსიკონში, მე რაც ვიხილე
სიგარები კი არ არის გოიმობა, ეს პირიქით არის ღირსეული ცხოვრების შედეგი, როგორც ეს. გოიმობა არის ადამიანზე, ასე თქვა, ადამიანის ყოვლად შეუფერებელი მოქცევა, მით უმეტეს როცა ამ ხალხ დაავადებას იკავებს. თავს დაესხა ადამიანის, იმიტომ რომ კითხვას უსვამდნენ და რომელმა კითხვა გაარიზიანა, რომ აისურე თავისი ჩემოიხია ხო, რაც სრულად აუხსნელი არგუმენტია. კადრებში ჩანს აშკარად, მე კოშკოში ნამდვილად არ მიჩვენება და ყველა მაისურის შემოხევაში მონაწილეობდა კახი კალაძე, მისი საკრებულოს დეპუტატები, ის დეპუტატები, რომელიც სხვათაშორის ლევან ხაბეიშვილსაც გაუსურვდნენ ცოტა ხნით ადრე ნაწილი და მიუხედავად პარტიული განსხვავებისა, ლევან ხაბეიშვილზე აშენელი არ თქვა, ეს არის იშვიათი პოლიტიკოსი, მით უმეტეს თბილისის შემთხვევაში, რომელიც ქალაქის მათ შორის ეკოლოგიურ პრობლემებთან დაკავებული არ არის, მისი სპეციალობა შემოგასწავლები, მაგრამ ნამდვილად ეს დასაფასებელია და ამის, ასე თქვა, პასუხად მიიღო მან ჯერ ფიზიკური ანგარიშვალება და მერეც ის აღზრული სისხლისამართლის საქმე, რომელიც არც მე დამკლებია და დღეს ამ ეთერში კიდევ ერთხელ შეგვახსენა, რომ პირობითი მშავრით არის გაბრძოლებული და ჩემზე სისხლისამართლის საქმე ნებისმიერ მორიგი ინციდენტზე შეიძლება დააკავოს, იმიტომ რომ მაგალითად იპოთეკარებს და მათ შორის ქალაქის კულტურული მემკვიდრეობის დამცველს ორივე ხელისუფლებისაგან ვეხმარებოდი და სამეთის გადავადებას ვითხოვდით სისხლისამართლის საქმეც არის აღებული ჩემზე, ისე როგორც ლევანზე, სხვათა შორის და თავი. თქვენ დახმარების სურვილი მესმის, მაგრამ პოლიტიკური იდეოლოგიური შეხედულებები მე და თქვენ განსხვავებული გვაქვს, ეს უნდა დავმალოთ და გულწრფელი ზრახვა იმისა, რომ ადამიანებს დავეხმაროთ გასაგებად. კარგით, გავიხსენოთ თბილისის პროექტებს, რომ მივყვეთ, ну, გარდა იმისა, რომ უამრავი დაკონსერვებული პროექტი გვაქვს თბილისში, ასევე გვაქვს მწვანე ბრეზენტით შემორაგული თბილისის პარლამენტის შენობა. ამის ფონზე პრემიერი გახარია ამბობს, რომ ქუთაისის პარლამენტის შენობა, რომელიც მე თვითონაც დაბნეული ვარ ამ ტერმინებში, თბილისში ეს პარლამენტი თუ ქუთაისში, ну, გასაგებია რომ ცვლილებები მიიღეს, მაგრამ მაინც ორი პარლამენტი გვაქვს. ქუთაისის პარლამენტის შენობას რო დაუბრუნდა, იქ სრულად მოუწესრიგებელი ტერიტორია და გახარია ამბობს, რომ ეს ტენდერზე უნდა გავიტანოთ. ეხლა გითხარით, რა ხდება თქვენი ხედვით, როგორ არის თბილისის პარლამენტთან, აი კადრებში ვხედავთ ახლა, სირცხვილია, ბიძინაწადი რაღაცები აწერია აქ, მაგრამ რა არის ასეთი დაუგებელი ფილები, რომ იანვრის ბოლოდან ეს ტერიტორია არის შემორაგული. კახი კალაძეს და ბიძინეველს სვანე უყარს მარტო აბრა შირბა და იმიჯი დაუმსახურებელი სრულიად და მწვანე ვალუტა. მეტი მათ მწვანე არაფერი არ უყვართ. ნებისმიერი სიმწვანის, ნებისმიერი სკვერის, ბაღის და პარკის განადგურება და გაყიდვა შეუძლიათ საკუთარ შემოსავლის გამო. აი ამ სიმწვანეს რაც შეეხება, რომელიც აი ეს არის ვაჟის სიმბოლო. ერთის მხრივ, გამოხატვის თავისუფლების, შეკრების თავისუფლების შეზღუდვის უკიფრად, როცა მართლა საკუთარი ბოსტანივით შემოაღობინა და აქციების ჩატარებას ამით ვითომ ხელს უშლის, თუმცა აქ სამართლებრივად პირიქით შეიძლება ხელშეწყობას გამოვიდეთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს უფლება რომ სავალ ნაწილზე ჩავატაროთ, თუ კი არ არის სხვა სივრცე და დატოვებული და შეზღუდა ეს სივრცე, ხოლო მეორე მხრივ ესეთი მწვანე აბრები პირდაპირ და გადატანის მნიშვნელობით ძალიან დამკვიდრდა სხვათა შორის იგივე ბიზნესის მიერაც, მაგრამ მწვანე ბუდაპეშტი გავიხსენოთ, მწვანე რაღაცა მოლი, მწვანე ეს, მწვანე ის, მწვანე აბრის ქვეშ შეხავენ ბაღ-პარკებს, აშენებენ შენგენ კორპუსს და მწვანე ბაგები აქვს, ბევრნაირი ამ სიმწვანეს იყენებენ შირბად, როგორც წესი, სიმწვანეს ანადგურებენ, ერთი-ორ ხეს დატოვებენ და მერე ვიღაცაზე ყიდიან, ეუბნებიან რომ ეს კარგი გარემოა, შედარებით შეიძლება კარგი იყოს, მერე ახალ პროგრამას შევუდგავენ. ეს გამოხატვის თავისუფლებაზეა საუბარი, რა თქმა უნდა. ჩვეულებრივ უტიფრად, როგორც ასე ვთქვათ, ავტორიტარულ რეჟიმებს ახასიათებს. ну, რამდენ ხანს გაგრძელდება ხა ეს შემოგული ტერიტორია? არჩევნებამდე უნდათ ესე ჩაკეტილი, მაგრამ ვიმეორებ, ეს არ არის ბარიერი, 20 ივნისს მე ვიქნები, რა თქმა უნდა, ამ აქციაზე. ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი პირველები ლეიბორისტები, ვინც თქვით, რომ უნდა იყოს 20-ში აქცია აუცილებლად, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი, სხვა შორის გუშინ თუ კახი კალაძემ ჩამოიხსნა, ასე ვთქვათ, ნიღაბი და აგრეთვე არ იყოს, თუ ბუნებამას არ უშველაო, მიუხედავად ამდენი ჭკუის დამრიგებელისა, ამდენი პიარ სპეციალისტისა, მაინც საბოლოო ჯამში საკუთარი ასე ვთქვათ, ხულიგნური და დანაშაულებრივი ბუნება გამოავლინა უშუალოდ, ხო? იგივე ბუნების გამოვლენისა და ნიღაბის ახსნის დღე იყო 20 ივნისი. ამ ხელისუფლებას თუ კი რამე ქონდა სათქმელი წინამორბედთან შედარებით, ეს იყო რომ ნაკლებად ძალადობდნენ. ამაზე იყო მათი აქცენტი ხშირ შემთხვევაში. 20 ივნისს სამართლიანობის აღდგენის ხო, ну აი ეს რა გუდგენია და რო შეისის ხორცეს, ვინც კი დამნაშავე პოლიციელი მოსამართლე და რუსეთის პირობებში რაზია საუბარი, პროკურორი იყო ამაზე აღარ ელაპარაკე, მაგრამ თვითონ ნაკლებად ძალადობთ. ამას აბავდნენ აქციებს ნაკლებად ვარბევთო, ნაკლებად უხეშები ვართო. 20 ივნისს რაც ვნახეთ, არაფერი არ განსხვავდებოდა 7 ნოემბრისაგან. ორივე შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ღმერთმა გვიხსნა, რომ ამ ასე ვთქვათ ძალადობას არ მოყვამს ყველაფერი. თუმცა ძალიან მცირე იყო დარჩენილი ორივე შემთხვევაში. აქაც 20 ივნისი იყო გულწრფელი ადამიანების პროტესტი ოკუპანტთან კოლაბორაციისა და 7 ნოემბერი იყო აბსოლუტურად გულწრფელად ვიყავი მე იქ და იყო
95% მინიმუმ მონაწილეებს შეიძლება ვიღაცას რამე ინტერესი ჰქონდა, იმიტომ რომ მაშინ 6 თვით გადავადებაზე იყო არჩევნების, ანუ მისაკუთრებაზე იყო ძალაუფლების ლაპარაკი და კიდე ბევრი რამე იყო დაგრეული სიცოცხლის უფლება და ასე შემდეგ. მაგრამ წარსულის ქეკვა უკვე ხელისუფლების შესაძლებელი არის დაუბრუნდეთ კახაკალაძეს. არა, უნდა დაუბრუნდეთ კახაკალაძეს. იღმის ჭალებზე ადამიანმა 7 ნოემბერზე ხო აქვს პასუხი. ლანო მერაბიშვილი. კი ბატონო. გახარია მათ ზუსტად ისე უნდა აგოს პასუხი, როგორც ეს მოხდა მერაბიშვილის შემთხვევაში. ეს უშუალო პრეცედენტი იყო და თუ კი ეს ერთხელ მოხდა, კიდევ უნდა მოხდეს რა თქმა უნდა სამართლებრივად და სასამართლოს გავლით, რომელიც ერთ შემთხვევაში შეიძლება იყოს თავისუფალი, ხოლო თუ მრავალპარტიული მმართველობა გვექნება. კი ბატონო. დაუბრუნდეთ ისევ კახაკალაძეს, რადგან ეს არის ჩვენი საუბრის მთავარი თემა და მის გარშემო ვტრიალებთ. ლევან ხაბეიშვილმა ჩვენთან ეთერში დღეს თქვა, რომ ის გაბრაზდა ყველაზე მეტად იმაზე, რომ დიღმის ჭალები უხსენეს, იმიტომ რომ მას თავისი ინტერესები აქვს. თქვენ რა იცით ამის შესახებ? რა ინტერესი აქვს? რამე კომპანია დგას, კონკრეტული პირები არიან, რაზე ვსაუბრობთ? დიღმის ჭალები არის საქართველოს არის ეკოლოგიური უბედურების ზონად გადაქცეული დიდი ხანია მთლიანობაში, მაგრამ კონცენტრაციის დონე იზრდება დიდი ქალაქებისკენ და ინდუსტრიული ქალაქებისკენ. თბილისი არის, ასე ვთქვათ, ეპიცენტრი ამ ეკოლოგიური უბედურების ზონის და დიღმის ჭალა არის უბრალოდ მინი ჩერნობილი. შეიძლება ჰიროსიმა და ნაგასაკის გავდეს, აი ამ კადრებიდან გამომდინარე, დაბომბილ, აი რუსი ოკუპანტების სხვათა მიერ ტერიტორიას. ეს არის უნიკალური ადგილი სხვათა შორის. ძალიან მნიშვნელოვანი. მე თვითონ ბიოლოგია ხარ, ეკოლოგი ვარ და ჭალის ტყეები ზოგადად არის განადგურების პირა საქართველოში უკვე 10 წლების განმავლობაში სხვა მიზეზების გამო. შორს დაგვიყვანს ამაზე საუბარი. ადამიანის ზემოქმედების გამო. რა თქმა უნდა, უნიკალური იყო თბილისის შემთხვევაში ეს ჭალები, სადაც არის ბიომრავალფეროვნების მაღალი დონე, თან უნიკალური და ენდემური სახეობები. ტერიტორია ხო 100 ჰექტარზე არის საუბარი. 100 ჰექტრამდეა, დიახ. აქ შეიძლება როგორც ასე თქვა ბიომრავალფეროვნების დაცვის, ასევე რეკრეაციული ფუნქციით უნიკალური პარკის შექმნა, რომელიც სამწუხაროდ არ იყო ისე ღირებული, იმიტომ რომ ღირებული ფულია, ისევ და ისევ კალაძისთვის და ამის იქით მისი არც ინტელექტი მიდის, არც მორალი და მან გადაწყვიტა რომ დიდი ნაწილი და სავარაუდოდ აქ ივანიშვილის ოჯახის ინტერესებიც იკვეთება, საუბარია მის დიშვილზე, 100% დადასტურებული ინფორმაცია არ მაქვს, მაგრამ კობიაშვილია ვინმე ასეთი ნახსენები. და ნუ ერთობლივად მათ გადაწყვიტეს რომ ერთის ხრივ ისევ შირმა გამოეყენებინათ მწვანე, დაეყნენ გენგეგმის ავტორების სხვა შორის საკმაოდ იმედი მაქვს გულწრფელ სურვილს და მათ მე როგორც ვიცი უნდა თელი ჭალების გამოცხადება პარკად, ამან გადაწყვიტეს რომ 15 ჰექტარი. კი, ეს არაერთხელ დაანონსდა იყო არმანიას დაპირება, კვირიკაშვილის დაპირება, მაგრამ 15 ჰექტარი პარკი შეექმნათ ნაგავსაყრელსა და ქვის სამტეხლოს შორის. ნუ ჯერ ესეთ პარკში ნორმალური ადამიანი ბავშვს არ მიუყვანს. მეორე, როგორი პარკი უნდა შეექმნათ? უწოდინრობა პლუს და უწიგნურობა, რაც კახიკალაძის ასევე სავიზრო ბარათია. ბეტონის პარკი. რიკის პარკი სხვა პერიოდი. რიკის პარკის მსგავსი ბეტონის პარკიდან სად? რიკის პარკიც არ მოვწონს ჩვენ, იმიტომ რომ იქ ჯობდა მეტი სიმწვანე, მაგრამ აქ რატო ორმაგად მიუღებელია? იცით რომ აქ ლაპარაკია უნიკალურ ბიომზე, ანუ ბუნებრივ ეკოსისტემაზე, სადაც უნდა მიცეს საშუალება ბიოლოგიური ბუნების, ფლორის და ფაუნის სახეობებს განვითარდნენ. ბეტონს რო დაასხამ, არც წავი იცხოვრეს იმ ბეტონზე, ბუნებრივია, არც ვერხვი გაიზრდება თავისთავად. არამედ იყიდიან სადღაც უცხოეთში ხეს 2000 ლარად დარგავენ, მე გახმება, არ გახმება, მორცხავენ, არ მორცხავენ, სულ ერთი. აი ესეთი ზედაპირული მიდგომა და მხოლოდ და მხოლოდ PR, ასე ვთქვათ, ხერხად გამოყენება სიმწვანეს მეტი არაფერი, არანაირი რეალური გულწრფელი მათ არ გააჩნიათ ხოლმე არც ადამიანზე ზრუნვის, არც გარემოზე ზრუნვის, არც ბუნებაზე ზრუნვის, იმიტომ რომ როგორც ჩანს ასეთი ნაკლოვანები დაიბადნენ ალბათ რა, სამწუხაროდ. სულიერად ნაკლოვანები, სხვა არაფერი შემიძლია ამაზე ვთქვა. კი ბატონო, სათხედავთ გამოსავალთ თბილისის პრობლემატიკასთან დაკავშირებით, მე კიდე ერთი კითხვა მაქვს და უნდა დავასრულოთ, ნატაფერაძე იქნება ჩვენი შემდეგი სტუმარი. ვინაიდან საქართველოში მიუხედავად კახიკალაძის დამოუკიდებლობისადმი გარკვეული მისწრაფებისა და პირადი დამატებითი კორუფციული ინტერესებისა, საქართველოში თბილისის მერიც, პარლამენტის თავმჯდომარეც, იუსტიციის, ასე ვთქვათ, საბჭოს დივანიც, მინისტრებიც, სასამართლოს თავმჯდომარეც, ასე შემდეგ არის რეალურად ბიზნესა ივანიშვილი. და მისი ნების გარეშე არაფერი ხდება ამ ქვეყანაში. არის კლანებს შორის დაპირისპირებაზე ლაპარაკი და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად წყვეტს ყველაფერს ბიზნესა ივანიშვილი. ამიტომ გამოსავალი და მიზანი არის ორი. ერთის მხრივ, აი ესეთი ბრძოლით ჩვენ ყოველდღიური ბრძოლით შევეცადოთ რაც შეიძლება მეტი ბოლო მწვანე კუნძული გადავარჩინოთ თბილისში, მეტი ადამიანი გადავარჩინოთ, იმიტომ რომ ყოველი მოჭრილი ხე შეიძლება იყოს ადამიანის სიცოცხლის ტოლფასი, ან 10 ხე პირობითად და გამარტივებულად და მეორე მხრივ არჩევნებზე მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება. არ დაუჭიროთ ბნელ მომავალს, დაუჭიროთ მწვანე მომავალს. ახსენეთ, არ შემიძლია რომ არ გითხოთ, თან ტელეოპოზიციური სპექტრი თქვენს ოფისში იკრიბება ხოლმე, ოპოზიცია უნდა შეთანხმდეს თუ არა, რაზე უნდა შეთანხმდნენ და რომელი სუბიექტები უნდა გადიოდნენ, ესეც მოკლედ გავიაროთ და შემდეგ უნდა დაგემშვიდობოთ. კი ბატონო, არჩევანი ადამიანებს იქნებათ, არის მრავალი სხვადასხვა პარტია, მათ შორის ჩვენ გავდივართ დამოუკიდებლად და ნაწილობრივ ლეიბორისტები განაცვლით მწვანეთა პარტიას, რომელიც იყიდა ივანიშვილმა თავის თავმჯდომარესთან ერთად დიდი ხანია და დაკავებული იყო გიგა ჩიჩილაძე, გაправებით
ჟურნალებში და არც ეს სიტყვა მიყვარს, მაგალითად მისი ხეების წრევითა თუ დიდი ხესების და დღეს აპირებს დამოუკიდებელ სატელიტ პარტიად გასვლას. ჩვენ გვექნება მწვანე ასე ვთქვათ, წამყვანი პრიორიტეტი იქნება ლეიბორისტული პარტიისთვის გარემოს დაცვა და როგორც ეკოლოგია ასე ვთქვათ, აქ მე ეს მივიტანე და გავაძლიერე, იმიტომ რომ საკმაოდ მანამდე აქცევდნენ ყურადღებას. იმედია სხვა პარტიების ყურადღებას მიაპყრობენ, მეტნაკლებობით თავის იდეოლოგიიდან გამომდინარე, ადამიანებს არჩევანი ექნებათ. რაც შეეხება შეთანხმება უნდა იყოს თუ არა ერთიან კანდიდატებზე. მინიმუმ თბილისის შემთხვევაში ეს დარწმუნებული ვარ, ასეც მოხდება და ალბათ სწორია და საზოგადოების დამატებითი სტიმული იქნება გამარჯვების წმენის კუთხითაც და ეს გამარჯვება ძალიან რეალურია და მე ვიტყოდი პირადად რომ სასურველია რეგიონებში თუ მოხერხდა და შეიძლება ყველგან არა მაქსიმალურად ბევრგან იყოს ერთის ხრივ საერთო კანდიდატი ცოტა სული სიტყვა ანუ ერთი კანდიდატი ოპოზიციიდან რომ ხელი ნაკლებად შეუშალოთ ერთმანეთს და მეორე ხრივ ყველა პარტიამ უნდა იფიქროს იმაზე რომ ეს კანდიდატები იყოს ცალკე აღებული როგორც პიროვნება მისაღები და გავიმეორებ ხა რაღაცა ისე გამომივიდა მაგრამ მეორჯერ ვახსენებ ლევან ხაბეიშვილს მაგალითად ლევან ხაბეიშვილს მე როგორც პიროვნებას ძალიან დიდ პატივს ვცემ მივხვდეთ პარტიაზე ხა ჩემი წარმოდგენებისა და მზადა ვარ რომ მას ორი ხელით დაუჭირო ხარი და სხვა კიდე ბევრს. ლევანდის დაერი, თქვა, საზოგადოების მისაღები პიროვნება, რაც მეტი იქნება სხვა პარტიებიდან. ლელო იქნება ნაცმოძრაობა საქართველოს სხვა, სულ ერთია. სასურველია რომ მაქსიმალურად სუფთა წარსულის და აქტიური დამსახურებული ადამიანები წარმოადგინონ ჩვენს და სხვა პარტიებმაც, რომ უფრო მარტივი იყოს საზოგადოების არჩევანის გაკეთებას და ერთმანეთის მხარდაჭერაც. კი ბატონო, უღრმეს მადლობა სტუმრობისთვის. მე ახლა კიდევ ერთხელ მინდა შემოგთავაზოთ ვიდეო, სადაც კახა კალაძის ჟურნალისტს და ასევე სამოქალაქო აქტივისტს სპეციალურად დაბეჭდილი მაისური დაანახა, მაგრამ კი ბატონო. მე ვაპირებ ერთის ხრივ ხვალ ანასტარი დამცველებთან ერთად, სამართლებრივად საჩივარი შევიტანო და ვიმძოლებ, რომ ადრეთუგვიან ამ პროყალაში ეკოლოგიური დანაშაულისას ადამიანები ისჯებოდნენ, რაც არ მომხდარა აქამდე და მეორე. ვაპირებ, რომ მსგავსი მაისური მისი და მიხეილ სააკაშვილის ასე გამოსახულებით რაიმე ფორმით მივაწოდო კახი კალაძეს. პოსტით იქნება თუ პირადად ჩაიბარებენ კანცელარიაში ვნახოთ. კი, ამგვარი სახის პოსტები დღეს ბევრი ფრიალებდა Facebook-ზე, ყველამ გაუხსენა მას. ხო, მაგრამ მაისურს ვაპირებ, რომ მაისური მე შეუკვეთ ერთ მაისურს გავწვდებით რამენერად. კი ბატონო, პოლიტიკური შეხედულებების გამო არ შეიძლება ადამიანებს გამოარჩევდნენ და ჩვენ ამაზე საუბრობდით კიდეც დღეს. ქუჩაში ლინჩის წესი ადამიანთა გასწორება მithumetes მომს არაფერი ჩაუდონიათ. როცა კახი კალაძე იმ ხელისუფლების მეხოთბე იყო, მაგალითად დიმიტრი ბიზიდაშვილი დარწმუნებული რომ საერთოდ არ იყო არანაირი შემთხვევაში პოლიტიკას. მაგალითად, ან ლევან ხაბეიშვილი თუნდაც. მადლობა მლაშე სტუმრობისთვის.